აქტივისტი ესმა გუმბერიძე და ყოფილი საჯარო მოხელე ნანა ბრეგვაძე. დიდი მადლობა, რომ გამონახეთ და გვეწვიეთ. დღეს ჩვენ გადაცემაში ვისაუბრებთ ძირითადად იმაზე, თუ როგორი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების მდგომარეობა საქართველოში, რა გამოწვევების წინაშე დგას ეს თემი და როგორ შეიძლება ამა თუ იმ პრობლემასთან გამკლავება. Როგორი არის ევროკავშირის ქვეყნებში ამ მიმართულებით მიდგომები და რატომ ვიბრძვით ჩვენ იმისთვის, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. რა გაუმჯობესდება ამ შემთხვევაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის და როგორი იქნება მათი მდგომარეობა ამ შემთხვევაში. მოგესალმებით, ესმა პირველ რიგში თქვენთან გადმოვალ შეკითხვით, მოგვიყევით თქვენი გამოცდილების შესახებ, თქვენი ხედვის შესახებ, რა მდგომარეობა არის საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან მიმართებაში შექმნილი და რა გამოწვევების და ბარიერების წინაშე დგანან ისინი. თეო, მადლობა ჩვენი მოწვევისთვის და კეთილი იყოს ჩემი ფეხით ამ გადაცემაში, მე პირველად ვარ ამ ეთერში და შენ ნამდვილად ისეთი გამოცდილება გაქვს უკვე სოციალური კუთხით, პრაქტიკული გამოცდილება დაგროვილი, რომ ნამდვილად დროული თუ არა ცოტა დაგვიანებულიც კი იყო ამ პროექტის დაწყება. ხა მე ჩემს საუბარს გავყოფ ალბათ ორად, ანუ პროტესტამდე ჩვენ რა ვითარება გქონდა შემოპირების კუთხით. და მას შემდეგ რაც დაჩქარებული წესით ესე თქვა უკუსვლა დაიწყო, ევროკავშირზე უარის თქმა დაიწყო, მას შემდეგ რა ვითარება გვაქვს. ნუ მანამდე და ზოგადად სხვა ჩვენს გუშინ უსმენდი ამას, რომ ერთ-ერთ შეხვედრას და ჩვენთანაც ესეა, რომ მოწყვლადი თემები ხო შემოპირები მაგალითად ჩვენ გაცილებით უფრო ადრე ვიყავით გადამწვარებით, დაღლილებით, ვიდრე ეს ყველაფერი დაიწყებოდა იმ ბრძოლებით, რაც მანამდე გქონდა და რასაც ეხლა გადის ძალიან ბევრი ორგანიზაცია თუ აქტივისტი და რაც ბევრისთვის ახალია, ხო? ანუ ეს იქნება თუნდაც დონორული მხარდაჭერის ნაკლებობა, თუნდაც სახელმწიფო სტრუქტურების ძალიან ფასადური ყურადღება, წლებია ვიბრძოდი მაგალითად დასაქმების კვოტირების იმისთვის რომ ასაკში შესულ შემოპირებს ქონოდათ არ ქონოდათ ვალდებული რომ აერჩიათ ან ასაკობრივი პენსია ან შემოპირის კომპენსაცია, იმიტომ რომ რეალურად საჭიროებები მათი როგორც შემოპირის ანუ არსად არ მიდის, უბრალოდ მას ემატება მაგალითად ხანდაზმული საჭიროებები კიდევ დამატებით. აი ამ საკითხებზე, რომლებიც თუნდაც ახლა მაგაზე მაგალითად სარჩელია საკონსტიტუციო სასამართლოში და ძალიან უპრობლემოდ ეს ხო არ არის რაღაცა პარტიული საკითხი, შეუძლიათ ამაზე გადაწყვეტილების გამოტანა, მაგრამ არ ეჩქარებათ, იმიტომ რომ სამწუხაროდ პოლიტიკური საქმეები აქვთ სწრაფად მოსასწრები. არადა ძალიან უცნაურია იმის ფონზე, რომ ვამბობთ, რომ ორნიშნა ეკონომიკური ზრდა გვაქვს, ანუ რატო არ აისახება ეს ეკონომიკური ზრდა თუნდაც შემოპირებზე, თუნდაც სხვა ჯგუფებზე. ეხა მაგალითად იგივე პერსონალი ასისტენტის პროგრამა დაიწყო, მაგრამ თბილისში, რომელიც ნუ რა თქმა უნდა ყველაზე ხალხმრავალი მუნიციპალიტეტი არის, გაჩერებული არის ვაუჩერების გაცემა და დადგა უზარმაზარი რიგი. ეხლა ამ რიგის დადგმაზე მე მინდა ვთქვა, რომ არის ბევრი გამოწვევი მიზეზი და მივალ იქამდე, რომ ევროკავშირთან რატო გვინდა ევროკავშირის წევრობა და განსხვავება, ხო? საქართველოში ჩვენ არ გვაქვს შემოპირის ზრდასრული შემოპირის დამოუკიდებელი ცხოვრების სწავლების სერვისი. ან მაგალითად ადამიანი თქვათ ავარიის შედეგად ჯდება ეტლში, ან კარგავს სმენას რაღაც მიზეზების გამო, ან ხდება, ან უსინათლოვდება. ვიღაცამ ხონდა ასწავლოს როგორ მარტო ის კი არა რომ ეტლი როგორ გამოიყენოს, ანუ ამ მდგომარეობაში როგორ ადაპტირდეს როგორ დაამზადოს საჭმელი, როგორ დაალაგოს სახლი, როგორ გარეცხოს, როგორ იაროს საყიდლებზე, იმიტომ რომ სხვანაირად ამას თუ არ ვასწავლით, გამოდის რომ ადამიანი ხდება აბსოლუტურად დამოკიდებული სხვაზე და პერსონალური ასისტენტის სერვისზე მოთხოვნა ამის გამო იქნება ყოველთვის განუზომელი. და ძალიან დიდი. თქვენ წარმოდიდგენთ, ახლა ვიღაცა თქვა სპეცსკოლაში ვერ იარა. ან მაგალითად ჩემ დროს თუნდაც ხელჯოხით სიარული, მე როცა სკოლაში სწავლობდი, არ ისწავლებოდა. და ანუ მჭირდება, ან მაგალითად სხვა გადავედი მარტო საცხოვრებლად, ან სხვა ქალაქში ხო უნდა ვისწავლოს, ვიღაცამ უნდა სპეციალისტმა მასწავლოს. ეს სერვისი არ გვაქვს. ამიტომ გამოდის რა, რომ მე ყველაფერში მჭირდება ასისტენტი.
ევროპულ ქვეყნებში რა თქმა უნდა ეს ეგრე არ არის, ანუ 100%-ით, მაგალითად უსინათლოები ხო, რომლებსაც კიდევ სხვა მიზეზების გამო არ ჭირდებათ რაღაცა მოვლა, ხო, ანუ შინმოვლის სერვისი დამატებით. სხვათა შორის შინმოვლის სერვისიც რაღაც ჯგუფებისთვის, ბავშვებისთვის გააუქმეს. კიდევ ვიცი, ახლა ესეთი რაღაც გავიგე, რომ ადგილობრივ გამგეობებში რო იყო რაღაც ბიუჯეტი, რო შეიტანდი მაგალითად წამალზე ან რაღაც რო გჭირდებოდა სამკურნალო ხარჯებზე, თითქოს ეს ბიუჯეტიც გამოგველიაო სამგორში უთხრეს ერთ-ერთ ადამიანს. და ესე ნელ-ნელა რაღაცები უკან მიდის, მაგრამ ხო და რას ვამბობდი კიდევ იმას, რომ ანუ ევროპაში ეს ყველას არ ყავს ეს ასისტენტი, მოკლედ, მაგრამ იქ ადამიანებმა იციან გარემოს სარგებლობა, ანუ დამოუკიდებლად ცხოვრება, ამას ასწავლიან. აქვს დამხმარე საშუალებები, ტექნიკა ძალიან კარგი და ინფრასტრუქტურა რა თქმა უნდა თავის თავაცხადი. ახლა ჩვენთან თიძე ჩამოსათვლელი არის ეს ხმოვანი შუქნიშნები და ახლა ამ ბოლოს მაგათად რეაბილიტაცია რო ტარდება რაღაც გამზირების არც ვიცით ახლა არის არ არის. ანუ გამოდის რომ ჩვენ თუ არ ავტეხავთ ერთ ამბავს, ეს ავტომატურად მოფიქრება იმისა რომ შუქნიშანი უნდა იყოს ხმოვანი თვითონ არ აქვს. ეხლა მერიასთან კომუნიკაცია ძალიან გაჭირდა, ანუ აღარ რეაგირებენ ჩვენ მოთხოვნებზე, აი რაღაც ვიდეოებს რო ვწერთ, აგერ წლებია ვითხოვ, რომ უსიათლოთა სკოლის მიმდებარედ არის გზა, არის სასწაული დამტრეული, იმაზე აღარ მაქვს ლაპარაკი, რომ ტროტუარზე ვერ ადიხარ. ანუ თუნდაც საავტომობილო გზაზეც ვერ დავდივართ, იმიტომ რომ ანუ კარგ გზაზე მანქანა დადის და ცუდ გზაზე ჩვენ უნდა ვიაროთ, რომ ტალახი, ქვიშა, ანუ რავი, რაც ყველაფერში ჩვენ უნდა ვიაროთ, ესე გამოდის, რაც არის ნუ კატასტროფული მდგომარეობა. ხო და კიდევ ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია არის კადრების ნაკლებობა. ანუ ჩვენ ამბობთ, რომ ინკლუზიური განათლება გვინდა და ვითომ განათლების სამინისტრო ამბობს, რომ გაუქმდა ეს სამართველო ინკლუზიური განათლების, ესეთი რაღაც გითხრეს, რომ ესო არ დააზარალებს ინკლუზიურ განათლებას. ამ დროს ნახეთ რა ხდება, ის პროგრამაც კი, რომელიც არსებობდა ინკლუზიური პედაგოგიკის, ისიც კი სპეცმასწავლებლებს, ისიც კი დაიხურა ილიას უნივერსიტეტში და ამ დროს ჩვენ გვჭირდება არათუ ზოგადი პროგრამა, რომ დღეს სპეცმასწავლებელი მუშაობს ყველასთან, ანუ ყრუ ბავშვთან, უსინათლოსთან, აუტიზმის მქონე, დაუნის სინდრომის მქონე, ყველანაირთან მუშაობს ერთი, სპეციალიზაცია არ აქვს. არადანუ სულ სხვა სპეციფიკა არის ამ სხვადასხვა ადამიანებთან მუშაობა. ხა მაგალითად იგივე ამერიკაში, იგივე ევროპაშიც სპეციალიზაცია არის, ანუ ყრუპირებთან მომუშავე არის, ანუ ცალკე სამაგისტრო პროგრამებია უსინათლოებთან მუშაობისთვის, სადაც ასწავლიან, როგორ უნდა ასწავლონ უსინათლო მოსწავლეს რაღაცები. იქ ყრუპირებს და ასე შემდეგ, ანუ ესეც არ გვაქვს. და აქედან გამომდინარე, ანუ მასობრივად შშმპ-ისთვის, რიგითი ადამიანისთვის ბევრი არაფერი სამწუხაროდ აქამდე არ შეცვლა. ეხლა პროტესტის დროს, რა თქმა უნდა, ამას დაემატა. ამაზე ნანაც ისაუბრებს და სამსახურიდან გათავისუფლებები. ჩვენ სხვა შორის ამ რუსული კანონის მიღების დროს 2023-შიც, როცა პირველი მცდელობა იყო 2024-შიც, უფრო ნაკლებად, უფრო სუსტად, მაგრამ მაინც გვეუბნება, რომ შშმ-თემს ეს არ შეეხებოდა. და რა ვიცი, როგორ არ შეეხო, როდესაც აგერ სამსახურიდან გაუშვეს ხალხი ან პოლიტიკური აზრის გამო, იქ უკვე შშმ-პირების მშობლების ორგანიზაციებს მოაკითხა უკვე ანტიკორუფციულმა ბიურომ, ძალიან ბევრ საბუთს თხოვს, იქ შშმ-პირები დაიჭირეს და სხვათა შორის აი ძალიან საშიში სიტუაცია გვაქვს, იმიტომ რომ ადამიანები დაიჭირეს, რომლების მდგომარეობაც, ანუ ამ მათ მდგომარეობაში, ფიზიკურ მდგომარეობაში მათ ძალიან გაუჭირდებათ ციხეში ყოფნა, ანუ არაპროპორციულად დიდი შეიძლება იყოს მათთვის ეს სასჯელი. და ამის გამო ადვოკატები, რა თქმა უნდა, ცდილობენ, რომ ადამიანი ციხეს აარიდონ და წარადგენენ მათ ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობებს. დიახ. მაგრამ აი იქიდან გამომდინარე, რაც გაუკეთეს ნინო დათაშვილს, რომ როდესაც ნინო დათაშვილზე ესეთი ცნობა წარედგინა, ნინო დათაშვილი რა თქმა უნდა შშმ-პირი არ არის, ანუ სტატუსობრივად, მაგრამ ნუ მასაც აქვს ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომელიც იყო გასათვალისწინებელი. მაგრამ სასამართლომ ადგა და დაუნიშნა, ეცადა თავიდან, შეეცადა, რომ დაენიშნათ მისთვის ფსიქიატრიული ექსპერტიზა და გაეშვათ ფსიქიატრიულ საავადმყოფოშიც კი. იძულებითი მკურნალობისთვის, რაც იყო წარმოუდგენელად, ნუ შეფასებისთვის პრინციპში. მაგასაც არ დააყოვნებდნენ. ანუ ნახეთ და ეს პრეცედენტი უკვე ჩვენ გვაჩვენებს გზას, რომ ესე იგი რა გამოდის, რომ სახელმწიფო რას გვეუბნება, რომ თუ კი ჩვენ დავაყენებთ საკითხს, რომ ვიღაცას
აქვს ინტელექტუალური გარკვეული დარღვევები ან ფსიქოსოციალური საჭიროებები, მაშინ ესე გვეტყვიან, მაშინ აქციაზე რა უნდოდა და მაშინ ყოფილა სამკურნალო და ანუ ამას გამოიყენებენ ძალიან დიდი რისკი არის იმისთვის რომ დაიწყონ ისევ ეს სადამსჯელო ფსიქიატრია. ამიტომ ანუ ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის თემი საზოგადოება ფეხზე მაშინ და ნინოსთან დაკავშირებით კი თუმცა ესეც ეპიზოდური არის ხოლმე როგორც ხედავთ და რაღაცა უთანასწორო არის ხოლმე ხანდახან სოლიდარობაც კი რიგ შემთხვევებში ხო ალბათ ამისკენ გინდოდა წაგეყვანა ეს მასალა რა თქმა უნდა და ანუ იმისკენ რომ ყურადღება ეხლა სხვა საკითხებზე ჯერ არ დამდგარა სხვა ანუ ამ მდგომარეობაში მყოფი სხვა პირების გადაწყვეტილებები და განაჩენები მაგრამ ანუ მაგიტომ ვამბობ რომ ამას აქვს გამაფრთხილებელი ხასიათი რომ ამან არ უნდა მიიღოს სისტემური ხასიათი რომ ესე იგი თუ შენ გაქვს სისტემურზე წავლენ რა თქმა უნდა შენ თუ რაღაც საჭიროებები გაქვს შედი ბუტკაში აი ეს არ უნდა დავუშვათ რომ აი ეს მიდგომა და ეს ხალხი შეაგდონ თქვა ფსიქიატრიულში ან რაიმე ტიპის ინსტიტუციაში ან მაგალითად დაიჭირონ ისეთი შიშიმ პირების მშობლები ან ოჯახის წევრები რომელსაც სხვა ასისტენტი მომვლელი რაც გინდათ უწოდეთ არ ყავთ და მე აღმოჩნდება რომ ეს ადამიანები არიან ანუ მოვლის გარეშე დარჩენილი და მე ესე არ თქვა სახელმწიფომ რომ აგერ რაღაცა გვაქვს ჩვენ რაღაცა სადღეგამისო ცენტრი სახლი თუ რაღაცა და იქ გავუშვებთ დახურულ ინსტიტუციაში აი ეს პრობლემა საკმაოდ ღრმა არის და საფრთხეები გასათვალისწინებელია ესმა ძალიან დიდი მადლობა მე გადავალ კითხვით ნანასთან ნანა თქვენ ხართ მერიის ყოფილი საჯარო მოხელე მერიის ყოფილი თანამშრომელი უფრო ზუსტად მოგვიყევით რატომ ხართ ყოფილი ჩვენს მაყურებელსაც უთხარით ამის შესახებ და ახლა რა მდგომარეობაში ხართ თქვენ რა ეტაპს გადიხართ ცხოვრების მას შემდეგ რაც მოგიწიათ საჯარო სამსახურის სიძულებით დატოვება უფრო სწორედ გაგათავისუფლების ბრძანებით ხომ ესეა მოგესალმებით პირველ რიგში მადლობაც გიხდით მოწვევისთვის ვინაიდან მე ვთვლი რომ ყველა პლატფორმა ვინც დაინტერესდება იმით და მისცემს ადამიანებს შესაძლებლობას რომ ისაუბროს თავის ასე შეიძლება ითქვას უკვე გასაჭირზე ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებამ იცოდეს ის თუ რა ხდება რაც შეეხება ჩემს საქმიანობას დიახ მე 2015 წლიდან მე 11 წელია უკვე რაც თბილისის მერიაში საქმიანობდი მოქალაქეთა მომსახურების ცენტრში სადაც დღის განმავლობაში ძალიან ბევრ მოქალაქესთან მიწევდა შეხვედრა ვუწევდი მათ კონსულტაციებს გარდა ამისა მინდა ვთქვა რომ აბსოლუტურად ყველა შეშემოწმებელს ვისთანაც კი შეხება მქონია ინდივიდუალურ მომსახურებას ვუწევდი ნამდვილად და ჩემ მოვალეობაში თქვათ რაც არ შედიოდა იმ საქმიანობასაც ვახორციელებდი ანუ ლოჯისტიკურ პრობლემებს ვაგვარებდი თქვათ პირველ სართულზე სივრცეში რაც საჭირო იყო და რაც მთავარია ანუ ამას მე აღნიშნავ რატომ ვყვები ამ მოვალეობებს გარდა ამისა მინდა ვთქვა რომ დღეს მუნიციპალური სერვისების განვითარების სააგენტოს 10 სერვის ცენტრში ფრონტში ვინ თანამშრომლებიც ხედან სულ ყველა არის ჩემი დატრენინგებული მინდა ვთქვა და აღმოჩნდა ისე რომ როდესაც გამოაცხადეს ეგრეთ წოდებული რეორგანიზაცია მე მას სადამსჯელო ოპერაციას ვეძახი გასაუბრებაზე ეგრეთ წოდებულ გასაუბრებაზე დამიბარეს და სულ ორი წინადადება მითხრეს მხოლოდ რომ თურმე აღმოჩნდა რომ მე 11 წელს უნდა დამაქვეითონ ანუ თქვენ 11 წელია რაც ამ სისტემაში მუშაობდით და იყავით იმ პოზიციაზე სადაც მუშაობდით და პირიქით ანუ პერიოდულად რაღაც წინააღმდეგობდი მე მატებოდა ხელფასი მაღალი შეფასებები მქონდა ყოველთვის და აღმოჩნდა რომ თურმე მე 11 წელს დამიქვეითდა კომპეტენცია ხო არ ვიცი ვერ ვხსნი ამ განმარტებას ანუ გასაუბრება ეს იყო ნაცვლად იმისა რომ კვალიფიკაცია კიდე უფრო შემოწმებინათ რომ აბა კიდე რა ისწავლა ამ ადამიანმა და რაში შეიძლება რომ უფრო მეტად სარგებლიანი იყოს მისი მოღვაწეობა ნუ აი სამწუხაროდ აღმოჩნდა ფაქტი რომ თურმე უნდა დავქვეითდე ნუ ეს იყო ჩემთვის შეურაცხყოფელი რა თქმა უნდა აქვე დავამატებ რომ
მეორე მესამე დღეს უკვე ჯანმრთელობის პრობლემა მქონდა და ოპერაციას ვიკეთებდი და გავხსენი ბიულეტინი მაინც, იმიტომ რომ ის 3 დღე ხო ვითვლებოდი თანამშრომლად და 17 მარტს საავადმყოფო ფურცელზე ყოფნის პერიოდში აი ესე ძალიან მარტივად გამათავისუფლეს, შტატი გამიუქმეს იმის გამო, რომ ევროინტეგრაციის მხარდაჭერა განვახორციელე მეც, რა თქმა უნდა და დღესაც ვამბობ, რომ საქართველოს ევროკავშირის წევრი უნდა იყოს იმიტომ რომ პირველ რიგში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს ასე აღარ მოექცნენ ისე როგორც მე და მოხდა ამის გამო დევნა შემდეგ იყო პოლიტიკური ნიშნით როგორც აღნიშნე ეს გადაწყვეტილება და იყო ზეწოლები რომ თქვა ხელმოწერების გატანაზე ესაუბრებოდნენ ადამიანებს რაღაც ესეთი დაჯგუფებასავით იყვნენ ეს ადამიანები ვინც ესაუბრებოდნენ ჩემთან არავინ არ მოსულა პირადად და არ უთქვამს რომ ხელმოწერა გაიტანეო, თუმცა მაქვს რაღაც დეტალები, რაზეც ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ სასამართლოში მაქვს მტკიცებულებები. ანუ რაზეც ხელი მოაწერეთ ევროკავშირის მხარდაჭერაზე. მას შემდეგ, როდესაც გაიტანეთო ამას გეუბნებოდნენ, გაიწვიეთო თქვენი ხელმოწერა. გაიტანა ბევრმა სამწუხაროდ, ნუ ეხლა ეს მათი გადაწყვეტილება. ეს პროცედურა როგორი არის, როგორ ხდებოდა გატანა? ანუ პროგრამა ეს ხელმოწერა იყო, იქ სახელმწიფო ამოგეშალა ელექტრონულ სისტემაში. გაიგონებიდან რა სამოშლიდნენ? ხო, არ ვიცი და გულიდან და აღსანიშნავია ის ფაქტი რომ როდესაც გასაუბრებაზე ვიყავ არ ვიცი ამას გასაუბრება არ ქვია 2 წიაღადება იყო მეტი არა აი ეს მითხრეს დამაქვეითეს და ვუთხარი უფროს რომ ნაცვლად იმისა მეთქი ჩემი პროფესიონალიზმი და კომპეტენციიდან გამომდინარე მე ველოდებოდი დაწინაურებას თქო ანუ ეს რა მაშინ მეთქი როცა გარდა იმისა რომ მაქვს ამის კომპეტენცია და შესაძლებლობა კიდევ უფრო ბევრად სარგებლიანი საქმე გავაკეთო ქალაქისთვის თქო და ავუხსენი ასევე ჩემ მდგომარეობა რომ ცხოვრობ ქირით მაქვს საკრედიტო ვალდებულება დიდი და დღეს აღმოჩნდა რომ შრომის უნარიანი ადამიანი რომელიც ვარ ნამდვილად შემიძლია თქვა ეს საკუთარ თავზე ეს არ არის რაღაცა ჩემი თავის განდიდება არასდროს მქონია ამის მაგრამ შემიძლია თქვა რომ ჩემს სფეროში რაც შემიძლია კეთება ვარ პროფესიონალი აქედან გამომდინარე რომ ავუხსენი ჩემი მდგომარეობა რომ მაქვს დიდი საკრედიტო ვალდებულება ნუ რა თქმა უნდა არც ეს არ გაითვალისწინეს და დღეს ფაქტიურად აი რაღაცა მოწყალების ანაბარა დარჩა ადამიანი და რაღაც აი სტერეოტიპი რაღაც გავაძლიერეთ თქოს რა შეშმო პირი ვარ მე და თიახ დამეხმარონ ახლა აი ჩემთვის ეს არის ყველაზე მტკივნეული რამ იმიტომ რომ შემიძლია მუშაობა და ფაქტიურად სახალხო დამცველმაც კი ვერ უარყო ჩემი ასე ვთქვათ სამსახურში აი ესეთი არაკანონიერი გათავისუფლება და მაქვს დასკვნა სადაც სახალხო დამცველმა რა თქმა უნდა რეკომენდაცია მისცა მერიას მუნიციპალური შევსების განვითარების სააგენტოს რომ თქვენ დაარღვიეთ მისი უფლებები ახლა ველოდები სასამართლოს რა ვიცი ჯერ არ ჩქარობენ და რა ხდება არ ვიცი სამაგიეროდ ჩქარობენ ხოლმე იმ საქმეების განხილვას რომელიც საპროტესტო აქციებზე დაკავებულია ახლა მინდა დავამატო რომ არც ერთი ნაბიჯით არ ვაპირებ უკან დახევას ბოლომდე ვაპირებ ბრძოლას იმიტომ რომ საშინელებაა როდესაც უსამართლობის განცდა გაქვს ადამიანს გამორიცხულია რომ რაიმე ანუ ჩემი სასამართლო პროცესი უნდა დაკმაყოფილდეს ყველაფერი ან არაფერი და გავაგრძელო სტრასბურგში აუცილებლად მიაღწევთ მიზანს დარწმუნებული ვარ და მოიგებთ კიდევაც სასამართლოებს მე მინდა თქვენც მოგიყვეთ და მაყურებელსაც მოუყვე მეც ყოფილი საჯარო მოხელე ვარ და 2013-14 წლებში ვიყავი თბილისში ისნის რაიონის გამგეობის თანამშრომელი შემდეგ უკვე ამავე რაიონის გამგეობის ტერიტორიული ერთეულის ნავთლუღის უბნის სამსახურის უფროსი და ზუსტად მაშინ როდესაც შეიცვალა თბილისის მერი და თბილისის მთავრობა 2014 წელს დაიწყო ზეწოლა ჩვენთანაც ეს რასაც თქვენ ყვებით ახლა ახალი ჩემთვის არ არის და საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი ეს პოლიტიკური ნიშნით შევიწროება და დევნა სამუშაო ადგილზე და ასე შემდეგ ყველანაირ პირობას ქნიდნენ რომ მაქსიმალურად გაენთავისუფლებინათ ეს უწყებები თანამშრომლებისგან მათთვის არასასურველი კადრებისგან და თანამშრომლებს
ესე პირდაპირ თხოვდნენ, რომ დაეწერათ განცხადებები გათავისუფლების თაობაზე. მე იქიდან ზოგს პირდაპირ აკმაყოფილებდნენ და ათავისუფლებდნენ, ხოლო ზოგიერთ მათგანს მის განცხადებას უბრალოდ შეინახავდნენ სეიფში და თუ ჭკვიანად არ მოიქცეოდა ის ადამიანი, ამოიღებდნენ და თარიღს მიაწერდნენ და უკვე კანცელარიაში გაატარებდნენ. რა თქმა უნდა, მე ასეთი განცხადების დაწერაზე არ ვიყავი თანახმად და ჩემთვის პირადად არც გაუბედავთ ამისი თქმა, იმიტომ რომ იცოდნენ ვაზრი არ ქონდა, მაგრამ ჩემს გარშემო თანამშრომლებთან ჰქონდათ ეს საუბრები. და აი ამ დიდ ასე ვთქვათ წინააღმდეგობის მიუხედავად ბრძანებით გამათავისუფლეს მე და ესე იგი 3 წელზე მეტი თითქმის 4 წელი დამჭირდა, მაგრამ ყველა ინსტანციის სასამართლო მოვიგე აღმადგინეს კიდევაც სამსახურში და კომპენსაციის გადახდაც მოუწიათ. ეს მაშინ იყო ძალიან სისტემური და 1000-ზე მეტი ადამიანი გაათავისუფლეს მაშინ მხოლოდ თბილისის მერიიდან და გამგეობებიდან, იქიდან ერთეულებმა, ვინც ბოლომდე იბრძოლა და საკმარისი მტკიცებულებები წარადგინა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ძალიან დიდ სტრესთან იყო დაკავშირებული, მაშინაც მოგეხსენებათ და სამართლებრივი მხარდაჭერა მე მაშინ გამიწია, მაშინდელი ორგანიზაცია იყო კონსტიტუციის 52 მუხლი, ადვოკატი ანზორ ხატიაშვილი დამიდგა გვერდით და რომ არა ის, ალბათ მეც ვერ მოვიგებდი ამ პროცესებს და საერთოდ გამიჭირდებოდა ძალიან. აი ასეთ დროს უფლებების საქართველოა ეს კი, ასეთ დროს აი ამ არასამთავრობო სექტორის მხარდაჭერა არის ხოლმე უმნიშვნელოვანესი და სულ ვეუბნები ჩემს გარშემოც მოქალაქეებს, რომ აი ახლა არასამთავრობო სექტორს რომ შეუზღუდეს ყველაფერი აგენტებად გამოაცხადეს და ასე შემდეგ. ხალხის გვერდით, როდესაც მათ დაჭირდებათ გვერდში დგომა, სამართლებრივი მხარდაჭერა იქნება თუ მათი პრობლემების ადვოკატირება, მოგვარების გზების ადვოკატირება, არავინ აღარ იქნება, ვინც მათ ამ ყველაფერში გვერდში დაუდგება და ეს თითქოს სათანადოდ არც კი აქვს გააზრებული ჯერჯერობით საზოგადოების გარკვეულ ნაწილს რა. დღესაც აი ვიღაცები რაღაცებს მეკითხებიან, რომ აი ყოფითი პრობლემა, რომ ეს მაგ რაღაც ყოფითი პრობლემა და ადვოკატირება საიაში მეუთხე სადღაც საიას მეთქი იურიდიული დახმარების და ხალისეობრივად მუშაობენ ფაქტობრივად ორგანიზაციები. მინდა რომ ძალიან დიდი მადლიერება გამოვხატო თქვათ იმ ორგანიზაციის მერձ რომ არა მათი მხარდაჭერა აი სამართლებრივად არაჩვეულებრივად გამართულად და ძალიან ერთგულად მეხმარება პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის არაჩვეულებრივი ორგანიზაცია. დიდი მადლობა ყველას, მართლა ძვირფასი ადამიანები და საიმედო ადამიანები იყვნენ და არიან დღესდღეობითაც, ვინც აგრძელებს გარკვეულწილად მოხალისეობრივად მუშაობას მოქალაქეების მხარდასაჭერად. და ასევე მინდა დავამატო, რომ აი უამრავი პროფესიონალი ადამიანი გამოუშვეს, არა მხოლოდ მერიიდან, ძალიან ბევრი სტრუქტურიდან, ამ შემთხვევაში მერიიდან მინდა ვთქვა, რომ აი არაჩვეულებრივი პროფესიონალი ადამიანები გამოუშვეს, მათ შორის მეც და ნუ დღეს აი მთელი ეს არმია ვართ პროფესიონალი ადამიანების კონსტიტუციის 78 მუხლი პროფესიული კავშირი და რა ვიცი აი სხვათაშორის მეც გავწევრიანდი ამ კავშირში გუშინ შევეცე აპლიკაცია და მომივიდა რომ მიიღეს ჩემი განაცხადი. იცით მე მინდა ახლა კიდევ დავუბრუნდეთ ჩვენს თემას და ეს მაყურებელს მაგალითად რომელიც სათანადოდ ჯერ არ არის გარკვეული ამ საკითხებში პროცედურულად ავუხსნათ როგორ ხდება შშმ პირის სტატუსის მინიჭება, ვის უნდა მიმართონ, რა შემთხვევაში უნდა მიმართონ, რა ტიპის განცხადება იწერება ვთქვათ, შემდეგ რა მხარდაჭერას მიღების მიღება და რა სერვისების მიღება არის შესაძლებელი, რაც თქვენთვის ცნობილი არის. მაგალითად, აი სხვებსაც რომ მოვუყვეთ, იგივე იმ სოციალურ დახმარებას, რომელიც არის შშმ პირის სტატუსთან დაკავშირებული, სხვადასხვა ჯგუფთან დაკავშირებული, ეს ხომ არ შეგიძლიათ კიდევ გითხრათ რა თანხაზე არის საუბარი და არსებულ რეალობაში რამდენად საკმარისია ეს ყველაფერი იმისთვის, რომ გაწუდეს შშმ პირი მით უმეტეს მის წინაშე არსებულ გამოწვევებს. ხო, კი ბატონო, ნუ ზოგადად სტატუსის მინიჭებისთვის აქვს სხვადასხვა კლინიკებს, ანუ უფლებამოსილება, რომ იანიჭონ სტატუსი. რაღაც ტიპის კვლევები არის ხოლმე ჩასატარებელი, ნუ დიაგნოზი უნდა დაისვას.
და დასტურდეს და ეს დიაგნოზი უნდა იყოს სტატუსების, ან მოკეთ სხვადასხვა სტატუსებს აქვს დიაგნოზების სია რა და ეს უნდა მიუსადაგონ დაუშვათ დიაგნოზი უნდა დაისვას და მიესადაგოს რომელიღაცა ჯგუფს, მაგასაც გეტყვი განმარტავთ ახლა ცოტა ხანში. და ან უნდა დაისვას ეს დიაგნოზი. უბრალოდ ხანდახან ამ დიაგნოზის დასასვენად საჭირო არის რაღაც მაღალტექნოლოგიური კვლევები, რომლებსაც არავინ არ აფინანსებს და ადამიანებს უწევთ, რომ თავიანთი ჯიბიდან ეს გადაიხადონ. ну ხო ესეთი ლოგიკა აქვს ამ დროს სახელმწიფოს რომ ხა იქნება ადამიანს უბრალოდ კვლევა უნდა და ხა მასე ყველამ რო გავიგოთ რომ კვლევები ფინანსდება უბრალოდ კვლევის გამო შეიძლება მიხვიდე და სულ რო არ დაგიდგინდეს სტატუსი გიღირდეს ხო არ ვიცი ესეთ რაღაცას ამბობენ და არგუმენტი აქვთ ну მეორე ამბავია რომ ხა მაგალითად მაღალმთიან რაიონებში რთულია ხა კლინიკები ყველგან არ არის და უნდა ჩავიდნენ ცოტა დიდ ქალაქებში ხო ან ტრანსპორტი არ არის მისაწვდომი ესე იგი კერძო მანქანა უნდა იქირაოს მაგალითად თუ ეტლით მოსარგებლი ან რაღაც ისეთი დარღვევა აქვს რომ აი თქვა მარშრუტკაში საზოგადოებრივი ტრანსპორტით ვერ იმგზავრებს მოკლედ ეს არის ძალიან დიდ ხარჯებთანაც ხშირად დაკავშირებული თვითონ სტატუსის მინიჭება და შემდეგ ადამიანს ენიშნება ეგრეთ წოდებული შშმ პირის პენსია, ანუ ფინანსური კომპენსაცია. არის სხვადასხვა ჯგუფები, ანუ პირველის არის თუ არ ვცდები 425 ლარი არის, მეორეც არის და მესამე, ესენი ინდექსირდება და ანუ ყოველწლიურად რაღაც რაოდენობა ემატება ამ თანხას. ოღონდ ასაკობრივზე ცოტა ნაკლებია ხოლმე, იმიტომ რომ ასაკობრივის ინდექსაცია დაიწყო უფრო ადრე, ვიდრე შმპირების რა. და ну აი მესამე ჯგუფზე არის ძალიან სიმბოლური თანხა, ოღონდ ის თანხაც რომ მიიღოს ადამიანმა სტატუსი დადგენილი უნდა ქონდეს 18 წლამდე. დიახ 18 წლის ეს ძალიან მნიშვნელოვანი მე მინდა ეს თუ ვინმე მშობელი გვისმენს და ძალიან ხშირად აი არ უნდათ კომპლექსები რაღაცები არ უნდათ რომ ბავშვს დაუდგინონ სტატუსი. დიახ დამიჯერეთ 18 წელს რო გადაცდება მე მაგალითად ცოტა მსუბუქი თქვა დარღვევა თუ არის დაუდგენენ მესამე ჯგუფს და მესამე ჯგუფს თუ დაუდგენენ მხოლოდ 18 წლის მერე ან არანაირ თანხას აღარ მისცემენ 18 წლამდე თუ დაუდგინდა ჯერთი 18 წლამდე ყველა ბავშვს აქვს ერთი შშმ პირის ეს კომპენსაცია პირველ ჯგუფთან გათანაბრებული, ანუ საკმაოდ, რაც კარგად ითვლება, ხო? ის, ანუ 18 წლამდე ჯგუფი ესე არ დგინდება. ამიტომ ეს თანხაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ხა დამეთანხმება ყველა, ხა სასკოლო ხარჯი იქნება თუ რა ვიცი, მკურნალობის ნებისმიერი სხვა ხარჯი და პლუს იმიტომ რომ 18 წლის მერეც, რომ თუ გინდათ რომ თქვენმა შვილმა გააგრძელოს და რაღაცა სტაბილური, თუნდაც მინიმალური შემოსავალი ქონდეს, აუცილებლად 18 წლამდე უნდა მოასწროთ და დაადგენინოთ სტატუსი. ეხლა თუ დავუშვათ უფრო ისეთი მკვეთრი დარღვევაა, მაშინ 18 წლის მე ხა მეორე და პირველ ჯგუფს ანიჭებენ და აძლევენ მაინც ფინანსურ კომპენსაციას 18 წლის მერეც. მაგრამ შედარებით მსუბუქ დარღვევებზე გვაქვს ეგ სიტუაცია, რაც ეხა ახსენი წეღან. ხო, და ესე იგი ამ კომპენსაციის გარდა თბილისში არის მაგალითად საზოგადოებრივი ტრანსპორტით უფასოდ მგზავრობა, ოღონდ ეგეც ამ ბოლოს აღარ ვიცი ვისთვის როგორ არის, სხვა შორის ძალიან გართულდა საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა, პასუხს არ ქცევენ, აი განცხადებებს. ბევრი ადამიანი აგზავნი და პასუხს არ ქცევენ. ხო, და ანუ პირველ ჯგუფზე ზუსტად პირველ ჯგუფზე და მეორე ჯგუფზეც ვისაც მხედველობით აქვს შეზღუდული, ანუ მხედველობის გამოგონათ მეორე ჯგუფი, ესე ვიცი რომ არის უფასო ეს მგზავრობა, არის კიდევ 20 თეთრიანი, სხვა, ანუ უფრო მსუბუქი დარღვევის მქონე ადამიანებისთვისაც. მაგის გარდა პირველი და მეორე ჯგუფისთვის ნამდვილად არის საშემოსავლო გადასახადისგან თავისუფლდებიან 6000 ლარის ფარგლებში წელიწადში. ანუ 6000 ლარამდე თუ გაქვთ შემოსავალი, ამ 6000 ლარიდან ის 1200 ლარი არ უნდა დაგექვითოთ. და რომ არ დაგექვითოთ, ამისთვის საჭირო წარადგინოთ დამსაქმებელთან ცნობა შმპირის სტატუსის შესახებ და ასევე თუ კი მაინც დაგექვითათ, აი მაგალითად თავის დროზე არ წარადგინეთ ცნობა, მე შეგიძლიათ მიმართოთ შემოსავლების სამსახურს და ეს თანხა დაიბრუნოთ. ანუ ამის დეტალებსაც დავუშვათ დაგაკვალიანებენ.
არის კიდევ პირველი მეორე ჯგუფისთვის ანუ საყოველთაო ჯანდაცვაში ცოტა მეტი რაღაც მეტი კვლევები და მეტი ექიმთან კონსულტაციები არის ხოლმე უფასო, ესეც კარგად უნდა გაარკვიოთ ხოლმე რომელი კვლევა არის ვთქვათ უფასო და რომელი როგორი თანადაფინანსებით. მაგის გარდა თბილისში არის ну ხა სხვა მუნიციპალიტეტში კიდე სხვა რაღაცები. ეხლა შემოვიდა ეს პერსონალი ასისტენტის სერვისი, რომელიც ყველა მუნიციპალური სერვისია და სხვადასხვა მუნიციპალიტეტში ცოტა სხვადასხვანაირი კრიტერიუმებია. თბილისში ну ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ შემოპირს შეუძლია მიმართოს მოთხოვნით, რომ ეს ასისტენტი დაენიშნოს. მაგრამ მაგალითად სხვა მუნიციპალიტეტებში არის რომ ჭირდებათ სოციალურად დაუცველი სტატუსი. ითხოვენ რომ მაგალითად იყოს მარტო ხელანო, ცხოვრობდეს მარტო და არა ოჯახში. სხვადასხვა ისეთი კრიტერიუმები არის რა. ანუ ერთიანი სტანდარტი და ერთიანი მიდგომა არ არის თელს ქვეყანაში. არა, მაგ მიმართულებით არ არის. ხო, კიდევ დარღვევაა ცხადი. ну, კი ბატონო, კიდევ რა არის, ანუ სხვადასხვა მუნიციპალიტეტში არის ზოგან 21 წლამდე, ზოგან 35 წლამდე, ზოგან სხვადასხვა ასაკამდე, აი საკურორტო ვაუჩერის, ანუ უფასო დასვენების პროგრამა, რაღაც რაოდენობის თანხარი გამოყოფილი, შეშმოპირმა წელიწადში ერთხელ 20 წლამდეა მერიაში. ხო, ну თბილისში ხო, აი ხო ზოგან აი მაგალითად მე ვიცი თბილისის გარეთ არის რომ 35 წლამდე არის სადღაც ხო, ადრე თბილისში ვიცი 21 წლამდე იყო. 800 ლარიანი ვაუჩერი. კი ბატონო, ხო, ну აი ეს რაღაცები იცვლება, ეს გასარკვევია რა თქმა უნდა დეტალები. ხო, თბილისში კიდევ იყო სოციალურად დაუცველებისთვის, სოციალურად დაუცველი უსინათლოებისთვის იყო სამჯერ 300 ლარიანი დახმარება, კარგია რომ არის, იმიტომ რომ ყოველ წელს ისმის ხოლმე ესეთი შიშები, რომ შეიძლება გაუქმდეს და ნუ არ ვიცი ხო. 150.000-მდე ვისაც. კარგით, ნანა, თქვენ რას დაამატებით ამ მიმართულებით მერიაში მუშაობდით და უფრო მეტად კიდევ ამ მიმართულებით, ამ მიმართულებით დავამატებდი იმას, რომ გზავრობის ბარათებთან დაკავშირებით ერთი ძალიან სერიოზული სირთულე არის ის რომ როდესაც შშმ პირს სურს უფასო გზავრობის ბარათის მიღება ეხლა არის ასეთი რამ ყოველ შემთხვევაში 17 მარტამდე ასე იყო სანამ მუშაობდი ანუ ესე იგი უნდა წარადგინოს ადამიანმა შშმ პირის სტატუსი ხო ანუ რო არის უსინათლო ეხლა ნახეთ რა ხდება თუ თქვათ ზოგჯერ ადამიანს არ აქვს თქვათ ის დედანი დაკარგული აქვს ხო ან შშმ პირის სტატუსის დედანი ნახეთ რა ხდება ანუ მიდის სოციალურ სააგენტოში ეგრეთ წოდებულ სობესში და ეუბნება რომ მომეცეთ ცნობა რომ ვარ შშმ პირი და ნუ ისინი ჩვენ ექიმები არ ვართ და გაძლევთ ცნობას უწერენ რომ იღებს პენსიას სახელმწიფო სუბსიდიას და არის თქვათ მკვეთრი ან მნიშვნელოვანი ანუ იქ თვალის გამოა, ფეხის გამოა, ამას არ წერენ. მოაქვთ ეს ცნობა, უწუნებენ მერიაში. ანუ უხდებათ მე მოკლედ აი იმან უნდა ჩაუწეროს რომ ბიუროკრატიული ხო, აი საშინელება არის და გარდა ამისა არის მანქანის სტიკერები შშმ პირების სადგომ ადგილას რომ უნდა გააჩერონ და ნახეთ რა ხდება აქაც შეიტანეს საშინელი ცვლილება. ესე იგი მე რომ თქვა მხედველობის შეზღუდვა მაქვს მეკუთვნოდა აქამდე მე ვთქვათ ეს სტიკერი, მაგრამ ვადა გაზდის ეს ხო 3 წლიანია და ახლა მე რომ მინდოდეს ვერ ავიღებ, იმიტომ რომ უნდა ავიღო ახალი სამედიცინო დასკვნა. და სადაც უნდა დამიწეროს, უნდა მოვთხოვო მე ექიმს, რომ დამიწეროს, იმაში რომ მე კი ვერ ხედავ, მაგრამ თან გადაადგილებაც არ შემიძლია. ანუ სხვა შემთხვევაში აღარ იძლევიან. ანუ ხო, ანუ თემა იყო ესე შინოდათ რომ ანუ ძალიან ბევრს ჰქონდა ეს პარკირების ნებართვები, ესე ვთქვათ და ესეთი რაღაც მოიფიქრეს ხო რომ ანუ ვისაც გადაადგილება, ანუ რაღაცა ორიენტაცია, რაღაცა ეგეთიც უწერეთ, გადაადგილება ორიენტაცია. ხო, დისორიენტაცია აქვსო და ვერ ახერხებს ორიენტირებას სივრცეში და ნუ რაღაცა ესეთი რაღაცა საოცრებები უნდა ჩააწერინო. ხო, უბრალოდ პრობლემა ისე რომ ექიმებს ზოგადად ძალიან არ უყვართ
და ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ რაღაც გაგებით მათ არ აქვთ ესე ოფიციალურად ფუნქციონირების შეფასების უფლება მოსილება შეიძლება რა. ხო, და ანუ აიძულებენ რომ რაღაც ჩაუწერონ ეს სიტყვა. ნახეთ როგორი ანუ არალოგიკური რაღაც. ხა სახელმწიფო ჩვენ გვეუბნება რომ გადავდივართ შეფასების ბიოფსიქოსოციალურ მოდელზე. ანუ მაგ მოდელში წესით ხო, მარტო დიაგნოზით კი არ უნდა დგინდებოდეს, ანუ დიაგნოზის გამო კი არ უნდა ენიჭებოდეს სტატუსი. თან უნდა განისაზღვრებოდეს მისი საჭიროებები, ხო, შშმ პირის და ნუ ამისთვის კითხვარია შემუშავებული თავის დროზე, მეც ვიყავი იმ კითხვარის შემუშავებაში ჩართული. და აი მაგ მოდელზე ჩვენ როდესაც გადავალთ, აი ეგეთი რაღაცები იმ დასკვნაში უკვე შეიძლება რომ ჩაიწეროს, რომ მაგალითად პირველად საჭიროებს პერსონალურ ასისტენტს, ანუ უჭირს მობილობა, იმიტომ რომ რეალურად თუ ვერ ხედავს ის ანუ გადაადგილებაც უჭირს შესაბამისად, იმიტომ რომ მე კი ფეხს გადავადგამ, რომ ვერ ხედავ, მაგრამ რა მიმართულებით უნდა გადავადგა, მე შეიძლება ანუ არ ვიცი რა. ანუ გზაზე ხა თუ პატარა გზა არის გადასასვლელი და შუქნიშანი არ არის ან რაღაც, ანუ ძალიან ბევრი ნიუანსი არის, ამიტომ მე მჭირდება ეს პარკები, მაგრამ რას ვამბობ, ნახეთ, აი ამ დოკუმენტში უკვე ეს ჩაიწერებოდა, მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როცა სტატუსის ფურცელში შენ ეგეთ რაღაცებს არ გიწერენ, იმიტომ რომ ეს არის დამტკიცებული ფორმა, რომელშიც იწერება, ნუ ესე იგი დიაგნოზი, ჯგუფი, ანუ მკვეთრად გამოხატული, მნიშვნელოვნად გამოხატული შეზღუდვის შესაძლებლობის მქონე პირი და ზომიერად გამოხატული შეზღუდვის შესაძლებლობის მქონე პირი. და იმის იქით ეხა შენ აი ხა დავუშვათ გჭირდება მობილობის შეფერხი, ანუ ორიენტაციის რაღაც შეზღუდვა გაქვს თუ ასისტენტს საჭიროა, ეს არ გიწერია და ხა ვიღაცა ოჯახის ექიმთან რომ მიდიხარ და რომ ეუბნები რომ დამიწერე ფორმა ასში რომ მჭირდება პერსონალური ასისტენტი, ეს არის სხვადასხვა მოთხოვნა არის, ანუ ასისტენტის ასაყვანად პირველი პროცედურა არის ეს, რომ უნდა მიიღო ფორმა 100, სადაც გიწერია რომ გჭირდება პერსონალური ასისტენტი. გადაადგილება. გასაგებია. და ერთი თუ შეიძლება დავამატ, აი ძალიან ნიუანსი არის აქ ერთი, პარადოქსულად არის აი პროგრამა ნახეთ, საკურორტო ვაუჩერის მიღებთა პროგრამაში რა ხდება ახლა უყურეთ, თბილისში უნდა იყოს ადამიანი რეგისტრირებული, გასაგებია და სოციალურად დაუცველი უსინათლოებისთვის 300 ლარიანი დახმარების პროგრამაში თბილისში რეგისტრაცია არ არის ავალდებულო, ანუ თუ თბილისში გაქვს სოციალური ქულა ეს საკმარისია და გაძლევენ ამ თანხას, მაგრამ იყო შემთხვევები, როდესაც ადამიანი ბავშვი უსინათლო თბილისში იყო ჩაწერილი და სოციალურ ქულას იღებდა რაიონში და არ მისცეს ვაუჩერი. აი რასთან გვაქვს საქმე? თუ იქ დასაშვებია, აქ რატო არ არის? უბრალოდ მათ ნება არის საჭირო და ძალიან სწრაფად მოგვარდება ესეთი პრობლემები. ნახეთ, მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირებს 425 ლარის ოდენობით პენსია აქვს დანიშნული სოციალური პაკეტი ქვია. ესენი პენსიას ეძახიან, პენსიონერები ვართ. ანუ 425 ლარი რამდენად არის საკმარისი? არაფერი არ არის. სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაში იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირმა იარსებოს. ეს არის ჩვეულებრივად აი ინფლაციის ფონზე, რაც ხდება, ახლა რა ვქნათ, ოქროს ზოდები არა გვაქვს და არც ჩემოდნით ქეშები. ანუ სამაგიეროდ პარლამენტარების ხელფასი არის კი ბატონო, ახლა შეიძლება დაასანქცირეს ვიღაც პროკურორები, მაგრამ სამაგიეროდ ჩემოდანშია ფული. ანუ ჩვენ შემთხვევაში 425 ლარი, აი ჩემ შემთხვევაში მაგალითად მე რიცხება პენსია, აგერ TBC ბანკი მე მუქრება არ მუშაობდა დაგიბლოკავთ ანგარიშებსო თუ არ გადაიხდიო კრედიტსო და ვკითხე რომ როგორ რა კრიტერიუმებით მომეცი თქო და აი შემოსავალი რო გქონდათო და ეხლა რო არ მაქვს მეთქი მაგაზე ვერ მიპასუხეს. ანუ მე 425 ლარსაც ვერ გადავიხდი, ისა ვერ ავიღებ თუ თქვათ რაღაცა სასამართლო დამეცა თავში TBC ბანკის მხრიდან. ხო არის კატასტროფაა, ნუ არ შეიძლება 425 ლარი არაფერს არ ნიშნავს. დღეს 100 ლარით რო შევიდეს ადამიანი მაღაზიაში, იმ წუთში ხარჯავ მინიმალური. მით უმეტეს ერთს დავამატებ, როდესაც ხა შიში მაგალითად უსინათლო თუ ხარ, ხო, მარტო თუ ცხოვრობ, ხა შენ ვერ წახვალ ნავთლუღის ბაზრობაზე და ბაზარ ვერიული. ვერ ჩამოუვლი და იქ ვერ გაიგებ. ხო, იმიტომ რომ ეს არის ვიყენებთ გლობოს აპლიკაციას მაგალითად, რითიც თქვათ მარტივად ვიძახებთ, მაგრამ იქ თავისთავად რაღაც აქციებს დაასდევენ და ადამიანები უკვე ეს მაგ თქვენ გთხოვოთ და ძალიან მოკლედ ერთ წუთში რომ ჩაეტიოთ.
საზოგადოებას რა რეკომენდაციით მიმართავთ? მე ხშირად ვადევნებ ხოლმე თვალყურს თქვენს პოსტებს და არის ხოლმე იქ გარკვეული აქცენტები, როგორ უნდა დაგიდგეთ გვერდში, როგორ უნდა გამოვიჩინოთ ზრუნველობა ისე რომ ზედმეტადაც არ შეგაწუხოთ და საერთოდ გვჭირდება ჩვენ ეს სწავლება და აღზრდა ერთგვარი სხვადასხვა ტიპის შშმ-პირთან, როგორი დამოკიდებულება გქონდეს, ან როგორ ვესაუბროთ ჩვენ შვილებს, როგორ ავუხსნათ ეს ყველაფერი და აი ამაზე 1-2 წუთით რომ მიმართოთ საზოგადოებას, მასწავლოთ. კი ბატონო, არა, მე პირველ რიგში იმაზე მინდა ვთქვა, ანუ ეს თანხა ხო ჩვენ რაზეც საუბრობთ 425 ლარზე წესით ნორმალურ ქვეყანაში ეს არის იმ დამატებითი ხარჯის საკომპენსაციო, თქვა შშმ-პირის, რაც მას თავისი დარღვევიდან გამომდინარე, გარემოდან გამომდინარე აქვს, ხო? ეს არ არის წესით ადამიანის, ხო, სრულწლოვანი ადამიანის მარტო სარჩო. იმიტომ რომ ესეთი ადამიანი წესით უნდა იყოს დასაქმებული, ხო, რომ იყოს ქვეყანაში შექმნილი დასაქმების, თქვა, ადეკვატური შესაძლებლობები. ხო, რა თქმა უნდა, ხო, მაგაზია ლაპარაკი. რაც შეეხება ოქროს ზოდებს, ნუ ვიღაც უსინათლოებს აქვთ, აგერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქონების გაფლანგვაში არიან ბრალდებულები და საქმე მიდის. კი, საქმე მიდის უკვე 2 წელია და ხა რაც შეეხება დახმარების და ზოგადად საზოგადოების მოწოდებას, პირველი პრინციპი არის უმთავრესი, რომ კითხოთ ადამიანს ჭირდება თუ არა დახმარება და თუ გეტყვით რომ კი, მაშინ კითხავთ როგორ და რანაირად და თუ გეტყვით არას, მაშინ რა თქმა უნდა გაეშვათ და მაგის გარდა კიდევ სოლიდარობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი თუნდაც ხმოვანი შუქნიშნები თუ არ არის, ან გაჩერებები როცა არ ცხადება ავტობუსში, რომ დარეკოთ ხოლმე. თქვა სატრანსპორტო კომპანიაში ეს არის ხო? ეს არის 93 44-44-ზე და დააფიქსიროთ, იმიტომ რომ ეს სხვა ადამიანებსაც ჭირდებათ, მარტო უსინათლოს არა, თუნდაც აი ქალაქში ჩამოსულს, ვინც არ ერკვევა. საორიენტაციო ძალიან კარგია ეს გაჩერებების გამოცხადება და სხვა და სხვა. აი ხა დღესაც მე რომ ავტობუსით მოვედი, არ იყო ჩართული და სულ ხშირად ყოველდღე ვრეკავ. ანუ რისთვის გაკეთდა ეს გაჩერებების იდეალურია, რომ თუ ცხადდება, კარგია. მაგრამ არ ცხადდება. ჩვენი გადაცემის დრო თითქმის ამოიწურა უკვე, ძალიან დიდი მადლობა. ალბათ კიდევ დიდხანს შეიძლებოდა გაგრძელება ამ თემებზე საუბრის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა არის და ძალიან ბევრი არის სამუშაო ამ მიმართულებით, რომ იყოს სათანადო გარემო და სათანადო პირობები ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ ეს ყველაფერი მანამ მიუღწეველი იქნება, ალბათ სანამ ეს ქვეყანა არ დაუბრუნდება განვითარების იმ რელსებს, რომელზეც იდგა წლების წინ და ჩვენ ისევ სულას არ გავაგრძელებთ ევროკავშირში გაწევრიანებისაკენ. დარწმუნებული ვარ, რომ ეს თითოეული თქვენგანის ბრძოლა, რომელიც ძალიან ხელშესახები არის და ძალიან მნიშვნელოვანი არის, გამოიღებს საბოლოო ჯამში შედეგს და ჩვენ ყველანი ერთად მივაღწევთ დასახულ მიზანს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გემშვიდობებით, სოციალური ჭრილი ყოველ ხუთშაბათს 3 საათზე ისევ თქვენთან ერთად იქნება. მადლობა.